Ევროკავშირთან უვიზომიმოსვლის შესაძლებლობის განხილვა აღმოსავლეთ ევროპელ პარტნიორებთან. ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმას საქართველოს მთავრობას 2012 წლის დეკემბრის დასაწყისში ევროკომისარი შინაგან საქმე და საკითხებში სესილია მალსტრომი გადასცემს. მასში მონაწილეობენ დელეგაციები დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებიდან და პოლონეთიდან, მსჯელობენ ევროკავშირთან ვიზების ლიბერალიზაციის საკითხებზე. შეხვედრა ორგანიზებულია ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით და მშვიდობის, დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტის ორგანიზებით. შეხვედრაზე განიხილება ევროკავშირთან უვიზომიმოსვლის შესაძლებლობა და ხდება იმ გამოცდილების გაზიარება, რომელიც ამ მიმართულებით დააგროვეს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებმა. კოალიცია, რომელიც აერთიანებს ორგანიზაციებს პოლონეთიდან, უკრაინიდან, მოლდოვიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და საქართველოდან, განიხილავს ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის მონიტორინგის საკითხს და მსჯელობს კოალიციის სტრატეგიას. დღევანდელი შეხვედრის მიზანია განვიხილოთ ის გამოცდილება, რაც დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში დაგროვდა ვიზის ლიბერალიზაციის კუთხით, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნებმა უკვე გაიარეს ის გზა, რაც საქართველომ უნდა გაიაროს. როგორც მოგესალმებით, 2009 წლიდან დიდი გლობალური ინიციატივაა, რომ გაიზარდოს მოქალაქეების მობილურობა და გამარტივდეს ერთი ქვეყნიდან მეორეში გადაადგილების შესაძლებლობა. ამ კონტექსტში საქართველოს განიხილება. ჩვენ ვისაუბრებთ, რამდენად შესაძლებელია თქვენს ქვეყანასთან ამ კუთხით მუშაობა. ვიზებთან დაკავშირებით საქართველოს ევროკავშირის შორის ამ ბოლოტების განმავლობაში და მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა ჩვენ ვიზა ფასილიტაციის შეთანხმება. ახლა ვიყოფები დიალოგში ევროკავშირთან, ველოდებით იმას, რომ წლის ბოლოს იქნება საქართველოში ევროკომისიის ვიზიტი, რომელიც შედეგად იქნება კონკრეტული სამოქმედო გეგმის წარმოდგენა ჩვენთვის.